მოდი სამყარო ჟან-პოლ გოტიეს დაემშვიდობა. ჩვენება მისი კარიერის 50 წლის იუბილეს მიეძღვნა. გრანდიოზული შოუ პარიზში, შატლეს თეატრში გაიმართა. მაღალი მოდის დიზაინერმა 2020 წლის გაზაფხული-ზაფხულის კოლექცია წარადგინა, რომელშიც მონაწილეობა მსოფლიოს მოდელებმა, ბელა და ჯიჯი ჰადიდებმა, ირინა შეიკმა, კარლი კლოსმა და ვინი ჰარლოუმ მიიღეს. Modelების გარდა შოუში მონაწილეობა ფრანგმა კინორეჟისორმა ფარიდა კელფამ, ამერიკელმა მომღერალმა დიტა ვონტისმა და ფრანგმა მომღერალმა ამანდა ლირმა მიიღეს. გოტიეს უკანასკნელ ჩვენებაში დებიუტი ჰქონდა პარის ჯექსონს. Samutashudis list designer Mamisu Kanaskanali Chenebi Shesakh Social Ruxel Shitavat Ganatshada. Tumsa Isitsagnishnaro Modisam Orosum Trianat Arda Tovebs. The Akhali Konceptia Akshemushave Bulli Romlis Mihadutats Modisakhli Mushaobas Gaagzeleps. Jean-Paul Gaultier საკულტო მოდის დიზაინერია. Მას დიდი წვლილი აქვს შეტანილი მაღალი მოდის განვითარებაში. Gaultier ცნობილია პროვოკაციული ჩვენებებით. Ის ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც 80-იან წლებში პოდიუმზე პლუს ზომის მოდელები გამოიყვანა და მამაკაცებს კაბები ჩააცვა. Gaultier მუდამ ცდილობდა დაერღვია არსებული გენდერული ნორმები და სტერეოტიპები. Ერთ-ერთი ყველაზე დიდი აჟიოტაჟი 1992 წელს ლოს-ანჟელესში გამართულმა ჩვენებამ გამოიწვია, რომელშიც პოპ-მომღერალი მადონა იღებდა მონაწილეობას. ჩვენებაზე პოპ-ვარსკვლავი დიზაინერთან ერთად გამოვიდა. მოულოდნელად ჟაკეტი გაიხადა, რომლის ქვემოთ გოტიეს მიერ შეკერილი კონუსისებური ბიუსტი ეცვა, რომელშიც პოპ-მომღერალს მკერდი სრულად უჩანდა. მადონას სახელს უკავშირდება გოტიეს შექმნილი ყველაზე ცნობილი კორსეტიც, რომელიც პოპ-მომღერალს 1990 წელს კონცერტზე ეცვა. Jean-Paul Gaultier 1952 წელს პარიზში დაიბადა. Მისი კარიერა 18 წლის ასაკში იწყება, როდესაც პიერ კარდენის მხატვარი და ასისტენტი გახდა. Პირველად საკუთარი კოლექცია გოტიემ 1976 წელს წარადგინა. Წლების განმავლობაში მაღალი მოდის დიზაინერის მიერ შექმნილი კოსტიუმებით წითელ ხალიჩაზე არაერთი ვარსკვლავი გამოჩენილა.